Ayşe mi otobüs klasik sitkneriye? Akavar katso. Bu ya kaka. Akavar başta da mı çıkıyor ben? Şöyle ama interesi yok. Esisini ne yapıyor? Ara çöle bir gibi piyas patası olursa. Şöyle Ez başı yeri 70 yenip işte burada buyur. Ძალიან კარგად ხათაშორის ძალიან კარგები არიან და თქვენ დაწყნარდნენ როგორც იყო ბატონო თქვენ იმოქმედა იმოქმედა ძალიან და თქვენ დიდი მადლობა იცოცხლე იცოცხლე რაცა ახლა გავიქეცი ახლა აბა რა გასა რა ხილიწება და კარგი ხოდიარია თქვენთან აღარჩივით მოკლედ აბა კარგია კარგია მართლაც კარგია რაც იყავ აბა თქვენი ცით სანატაკი აი რა İçin tamam interesim, mişam anlatırım. Kim iş masallıbeli tüm evide skolar? Kim iş masallıbeli? Nasıl ya? Hayır, rahat rahat mı git kebir ayıko? Arap felisi. Kaç taşı ne gidiyoruz? Arap tigin abiye. Oh, arka zanda bu. Arka tigin abi. Kargat, kuda rast geldi bu diye kahve. Ben de tuhaf şeyler. Ben mi? Ben gönül kargı başlıyor. Başlıyor. Et kebir, et kebir. Rahat kebir. Rahat kebir, tigin kamas. Sabolot geulnebi ra. Kide ert ragats eget moxteba da kargat bekhoba. Ai ra ma, ra. Kargat bekhoba matlavsoli da. Icha dai, dai nakhare ma. Nu meguiri, va vobche, reulnebi. Por. Nu meguiri, ra. Nu meguiri, vobche, ra. Vobche, nu meguiri, ra. Vobche, vobche oroslebis revolutsia ar momatqobino dekhla, ai. Ra revolutsia. Vobitqod oroslebis revolutsia. Ra revolutsia. Ra, ra. Ra revolutsia. Vobitqod revolutsia, shkin moldiwa. Dai, ge. Sizni magasam da salam magasam da masalabeli magasam da kakotini magasam da. O da gavrit çot mere gavrit. Gavrit çot. Miu xedavat imiz zara udi des patiz sem jimşer mere kuses maniz gavrit. Kibaton. Az gavat çelet magas kola. Kibaton o rogorç historik osu. Abara. Patiz kuses. Abara. Es historik osu bi. Çot da kasrep. Abara kasrep. Kasrep var ha. Es başı ra harika. Çot da kaldı. Ha? Ko es isak bi an. Ara mere. Bolot ne davçat ama sen morçat. Bolot ne davçat. Ara bolot. Rabo, rak ismati ya, kroyu çözet rak ismati ya. Sul, her şey uçuram sabit uzi gatur kabu mamon mamon ne lakas. Ay batonu. Ay batonu. Dile. Kaç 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 k
საოცარი ბავშვები მოდიან ის. საოცარი ბავშვები მოდიან. რა თქმა უნდა, კი ბატონჩი. ეს ვინ არის? ეს ბავშვი. ვინ არის? აი, აი, შესაცოდაო, სასწავლო ნაწილი მაინც არისო. ეს ჩვენი საცოდავია რა. დიდი ბოდიში რა, მანდატურები ხარ თუ? რანდატურები ხარ თუ? ვინდატურები ხარ თუ? ფანჩატურები ხარ თუ? რა ხარ? შვილი მოვიდა სახლში დაჩეგრული, ეს როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა კაცო? აბა ბავშვი კარად რატო და ვისი მშობელი ხარ? გენაცვალე. მიროტაძის მშობელი ვარ კაცო. როგორ შეიძლება ბავშვი მოვიდა სახლში ხუთ კაცს ურთხავდა ერთდროულო და დაჩეგრული გაგიკავებია თქვენ არტმევინები? ერთი წუთით გენაცვალე. რა ერთი წუთი გენაცვალე? მართლა ვინდატური ხარ და რაჯანდაბატური ხარ? ერთი მამაკაცი მანდატურები, მაგრამ კამერები აფიქსირებს ყველაფერს აბსოლუტურად. აფიქსირებს კაცო და გადამაფიქსირებს. თავი გადამეფიქსირე. ზენი ჯერები რა ხელი გაწიე ეხლა ბავშვი მგელი ვიდრო დავი არამის დააჩაგინო და რა ერთი ქალბატონი ხატო მინდა ხელებს ნუბიშლის შენი ხეთ ქალბატონი ძალიან ხო ბავშვი არაფერი რა ბეჭო რა რა მინდა ბეჭო მე მადა თური რა ბეჭო გადაგამტრევ ჩაგიდე ხოლმე ამას ბიჭო აი გაბატონო არ გამაბრაზო დროზე ბიჭო არ გამანერვიულე იმარია ადგინდოდა კაცო ესეთი ამბავი რატო ადგინდოდა რატო აყევი კაცო არა იცი არის ხო უბრალოდ ამეშალა ნერვები და რაღაცა მწყობილებიდან გადავედი არ შეიძლება როგორ შეიძლება ესეთი მშობლები არსებობს არ ვიცი დამიჯერე რა დედა ვიყო ეს მას მანდატური ვარ ხო გითხარი არა ვარ ეს მანდატური ხარ მანდ ის მე რა გინდა ლევანი მითხარი რა გინდა ის ზეგ მინდა რომ ზეგ ბაბუაჩემის 40-ზე დაკვატიო გეპატიებით ბაბუაჩემის 40-ზე ბაბუაჩემის 40-ზე მე კაცო გვერდმა კარგად ამყოფოს კი არა და კარგად იყოს ბაბუაჩე აუ 40-ზე ვერ წამოვარ გენაცვალე ხა ჩვენ დაბოდების დღეზე დავდივართ უფრო ვერა გენაცვალე ლევანი კარგი მაშინ ხვალ ჩემთან სახლში გეპატიებით პარკეტის დაგებაზე არა გენაცვალე არ გინდა ლევანი არ გინდა მადლობა, ვერ წამოვარ ახლა. ხო იცი რა მუშაობ. მაშინ ახლა გეპატიჟები ჩემთან სახლში. ახლა რატო კაცო, რა ხდება? 9 საათია. მე რა 9 საათია? კომედი შოუ იწყება. 9, რი უკვე? 9 საათი. 9 მომ გამიჩნდა, რა ვიცი.